Cachaça, Chabuga, Amirana Julida, Gubi, Shara. როგორ ახართ კეთილო ხალხო? გამარჯობათ, გამარჯობათ. კარგად, კარგად. მე როგორ ახართ? აი ესე ვადიდე დღეს თქვენი სახელი, თურმე ჭაბუკა არ მოდიოდა, გაიგო ჩემი ანონსი და მე წამოვიდა ჩვენთან. კი, მართალია. ძალიან კარგი. მე მიხარია, რომ ესე წარმატებულად მოიარეთ წინა ჩვენი შეხვედრიდან გამოდინარე. მე ვიცი რომ ვიყავით, უბრალოდ იყავით ჩინეთში. დიახ. აი რაოდენ ფერვერკი იყო ეს ამბავი, რა მოიტანა ჩინეთმა და რაღაც თქმა უნდა მეორე შემოქმედებითი დატვირთვაც. Ну, პირველეს ყოვლისა მოიტანა ის, რომ მუსიკოსებმა ნახეს რა არის 25 საათი როდესაც ხარ აეროპორტში. ხო. კარგია, კარგია. ძალიან შორს ვიყავ. ხო, ნუ 13 საათი მგზავრობა მარტო, ხო? კი, კი, ვიყავით საერთაშორისო ფესტივალზე. Да, მინდა გითხრათ, რომ ბიჭები ძალიან კარგად გამოვიდნენ. აი ეს პრიზი. აა, რა მაგარია. უპრიზოდ, უპრიზოდ არ მოვდივართ ჩინეთში. ძალიან კარგი, კაც, რაჯობია მაგას. და ძალიან კმაყოფილები ვარ. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ არის კიდევ გეგმაში, მომავალშიც კიდევ ჩინეთში ნახოთ. ძალიან კარგი, მიწვევები გვექნება ალბათ, სავარაუდოდ. აუცილებლად, აუცილებლად. ყველაზე მთავარი რაც არის, რა შესრულდა და ძირითადად რასთან მიმართებაში ჰქონდა აღებული პრიზი. ყველაზე საინტერესო არის ის, რომ მოთხოვნა, ანუ გთხოვეს, ალბათ შეგვატყვეს, რომ შეიძლებოდა და გთხოვეს, რომ გაგვეკეთებია ორი ჩინური სიმღერა. არ არსებობს ეხა. აუ შეიძლება აგ ჩინელი სოლისტიც გვერდზე მიზის ბატონი ლუკა. რას ამბობ? ჩინეთიდან ჩამოვიდა ჩინელი ჩინჩაო. კი, ერთ თვეში ისავლა ორი ტექსტი ისე რომ შენივრად ესმოდა ხალხს რა ზიძახტა. სხვათაშორის ლაზ ხალხს ეს ჩვევია, ძალიან სწრაფად სწავლობენ და ძალიან ხარისხიანად. და მითხარით რაზეა ეს ჩინური სიმღერა? რა მაგარი კაცია. მოკლედ ერთი სიმღერა, გამარჯობა პირველებს, ფენელებს, Facebook მაყურებლებს, თქვენ კიდევ ერთხელ და ასე შემდეგ. მოკლედ ეს სიმღერა, პირველი სიმღერა Monkey King-ი, ესეთი მულტიპლიკაციური ფილმი არის, სადაც გაჟღერდა ეს სიმღერა და არის მეფე მაიმუნზე, ძალიან სასაცილო სიმღერა არის და სწორად ეხა თლიანი ტექსტის თარგმანი არ ვიცი, მაგრამ დაახლოებით ვიცოდი რა ზომღეროდი. ანუ ფაქტურად მეფე მაიმუნზე მღეროდი, მაგრამ როგორია ეს მეფე მაიმუნი? ლახა, კარგი მაიმუნია და ინდიანად კარგია, რომ თელმა ჩინეთმა იცის, აი მილიარდობით რო არიან, ყველამ იცის ეს სიმღერა, აი და მეტიც ტაივანელებმაც იციან და საერთოდ თუ ვინმეს რაღაც ჩინურთან შეხება, ყველას გაგონილი აქვს ეს სიმღერა. რა მაგარია, ჭაბო, ეს შენი ამორჩევა იყო ამ სიმღერის ამბავი? ჩემი ამორჩევა არ იყო ნამდვილად, იმიტომ მე სიმართლე გითხრათ, ახლა მუსიკა ძალიან მიყვარს პატივს, მაგრამ ჩინური მუსიკა მუსიკა ძალიან მიყვარს პატივს, მაგარი იყო. ხო და ეს იყო ჩვენმა მეგობარმა გამოგვიგზავნა ეს სიმღერა და გითხრა, რომ ეს არის ძალიან პოპულარული და საინტერესო იქნება, თუ ამას შეძლებთ და აჩვენებთ იქაურ ხალხს და ჩვენ ეს შევძელით. ბიჭებმა გააკეთეს ხუთიანზე ყველას. ძალიან კარგი, ეს ყველაფერი ხდებოდა შენი თაოსნობით, როგორც ვატყობდა, როგორც ხდება ხოლმე საერთოდ ქართულ შოუ ბიზნესის სივრცეში. ყველაზე მთავარი, თუ გქონდა შენი ნაწარმოები, თუ გქონდა შენი ნაწარმოები რაიმე წარდგენილი იქ ჩინეთში? არა მგონია, ჩემი ნაწარმოები ჩვენ არ გქონია. ჩვენ ძირითადად ეხლა გქონდა ესეთი ცნობილი ქართული ნაწარმოებები, ხალხური, გასაგებია. შარა სტილში გაკეთებული. მე მეკონა რაღაცა. არა, არა. ასე რაღაცა გაკეთებული ქონდა სამფოკარის ამაშების ერთ-ერთი საუნდტრეკი, რომელიც გავაჟღერეთ ბატონი ჭაბუკა ამირანაშვილის ინტერპრეტაციით. ხო, ესე იგი ჭაბუკასი რაღაცა ჭაბუკასია. არა, ყველაფერი ჭაბუკას ინტერპრეტაცია იყო. აი ეს ამაზე მაგ საუბარი, თორე მე არ მითქია რომ მე ჩემი საკუთარი ნაწარმოები. არა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერს ახლა ერთად ვაკეთებ ბიჭებთან ერთად და მე რო გამიკვიდა რო როთქვით რომ ჩემი. არა, კაცო და გადავიდი. ასლაბა. წეგანდელი და აკორდიონის, ნუ ის არ ვიცი რა ქვია, გარმო ის ამბავი თუ არ მღერი ვარ და თუ არ უკრავ რატო ვარ მაშინა და გადავირი არ არსებობს. ხო, ყველაზე მთავარი რაც მე ჩვენ გადაცემაში ყოველთვის აი ეს ნიშა დგვაქ, რომ ქართულ შოუ ბიზნესის წარმომადგენლებს გაუქარწყლოთ ის ფრაზა, რომ ყველაფერი პლიუზია და ესეც პლიუზე იქნება, აი ესეთი ტონით ნათქვამი. ამიტომაც ჯგუფი შარა ამისი ერთადერთი თუ არა, ნუ ერთ-ერთი ყველაზე წინსვლელი
ორგანიზმია, რომელსაც ქართული სიმღერა ხელწიფება სრული თავისი ინდივიდუალური შესრულებით და ესეთი თავისი სპეციფიური ხმის გაშლით, იმიტომ რომ წეგან მღეროდნენ გურულ სიმღერას და ყბა ჩამომივარდა. ძალიან მაგარია, როცა ლაზი ხალხი გურულ სიმღერას ასე მღერიან. მაშა ასე წინ დიდი გზაა, დიდი შარაა გასავლელი, მაგრამ ამ შარაზე თურმე ერთი ოქროს ზოდი შეგხვდათ და თქვენებურად შეგილამაზებიათ, თქვენებურად გაგიკეთებიათ ის ოქროს ზოდი, რომელიც უკვე ჩვენთან აგერ წლებია ლეგენდად არის ქცეული. ანჩალზე მაქვს საუბარი. კი, ნამდვილად ძალიან ცუდი დრო დადგა მუსიკაში, როდესაც ეგ ამბავი მოხდა, ბატონ იგიას ამბავი, და ჩვენ ჩავწერეთ, მანამე სამბავი მოხდებოდა, ჩავწერეთ მისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სიმღერა, თუ შეიძლება ესე ითქვას. ჩვენთან არ ამბობს ლაბარი, საერთოდ ყოფილ საბჭოთა კავშირში ეს იყო მიმინო ჩიტო გრიტო, კინოფილმიდან მიმინო, და თხოვეთ მის ვაჟს, რომ მამამისთვის ეჩვენებია, იმიტომ ბოლო პერიოდში ცოტა მძიმეთ იყო. ველოდებოდით როგორ აი სერიოზულად, იმიტომ რომ მაინტერესებდა აზრი და თურმე არ ვიცოდინე, თურმე ეს სიმღერა არ უყვარდა ბატონო, არ უყვარდა, იმიტომ რომ მაქსიმალურად სერიოზულ მუსიკაში იყო ადამიანი ჩაფლობილი და აი მაქსიმღერით რო გახდა ძალიან პოპულარული, აი ეთყობა მაგას რაღაც ის ჰქონდა და ისე გამეხარდა, როდესაც მისი შვილი მოვიდა და გვითხრა, რომ აღფრთოვანებული იყო რა. და მე ბედნიერი ვარ, რომ ბოლოს მოვასწარით თავისი სხვა ვერსიის გაკეთება თავისი სიმღერის, რომელიც არ უყვარდა და მოწონებია. ეს მე მგონი ცუდი არ არის, პირიქით კარგია. რას ამბობ, ეს კომპლიმენტი არ არის, ეს კომპლიმენტზე უფრო მეტია, მე თუ მკითხავ. ესე იგი, ამას შეიძლება ვერსია დავარქვათ. ვერსია უნდა დავარქვათ. ჩვენ ამ ვერსიაში გვაქვს რაღაც რაღაცეები, ამოღებული კინოფილმიდან ჩადებული ნატურალური ხმები. მიქსი, ხო, ეს რო ყოფილიყო ყველასათვის მისაღები და რაღაც ნოსტალგიის გასაღუძებელი ესეთი ნაწარმოები, და მე მგონი მივახციეთ და გავაკეთეთ. რაღაცა თქვა გინდა? არა, არა. დარწმუნებული ხარ? ძმებო, წარმატებები. ყველაზე დიდი ელმავალი მუსიკაში და საქართველოში და საქართველოს გარეთ თქვენ ყავთ აგერ. და ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. წარმატებები. მე ვიცი ჩინეთს კიდე მოძდევს რამოდენიმე ქვეყანა. წინსვლა, წინსვლა. მაგრამ სადაც ამოსავდი ყველგან ჩინეთია მაინც.